გამარჯობათ, მეგობრებო. დღეს ცოტა უცნაური ლექცია გვექნება. მე მოკლედ განვიხილავ რაღაც საკითხს და მე ვთქო ყველას, ვინც მე მომყვება, აუცილებლად მოისმინოს ეს ლექცია. ეს ჩემი ლექცია არ არის. თქვენ იცით, რომ YouTube-ზე ძალიან ბევრი რამა ხო მიწისქვეშა სამყაროზე ნათქვამი, აქეთური, იქითური, ზოგ ჯერა, ზოგ არ ჯერა. მეც დიდი ხანია უკვე მაგ საკითხზე ვსაუბრობ. მაგრამ ეს, რასაც ახლა თქვენ ნახავთ, ჩემს კომენტარში ქვევით, აი ყველას გადააჭარბა რა ამან, იმიტომ რომ დოკუმენტურ ფაქტებზეა ეს ყველაფერი აგებული. ეს ექსპედიცია ჩემს ახალგაზრდობაშიც მახსოვს, რომ არსებობდა. და ისეთ საინტერესო რამეებს ყვებოდნენ, რომ სულ მაგონდებოდა ხოლმე მიწისქვეშა სამყაროზე, რომ აი გაზეთებში რო წერდნენ, სად იყო ჩვენ დროს მაშინ ეს კომპიუტერები და ასეთი რაღაცეები, და გაზეთებში წერდნენ ეგეთ რაღაცებზე და ისე მომწონდა. მაშინ მცლად ახალგაზრდა ვიყავი მე და მეთქი რა კარგი რაღაცებზე საუბრობენ, მეთქი ესე ესე და ნუ მე გაქრა ეს ყველაფერი და არც კი ვიცოდი, წარმოგიდგენია, ხა მე ხშირად თუ შევდივარ YouTube-ზე და არც კი ვიცოდი, რომ თითქმის ახლა ნახე და ერთი წელია დევს თურმე ეს ვიდეო და ეს როგორ გამომეპარა არ ვიცი რა. და მინდა რომ ეს თქვენც მოისმინოთ. რაღაცა სიხარული ვიგზენი ისეთი, რომ გამახსენდა სერ გენრის ექსპედიციას ეძახდნენ. ექსპედიცია დაიღუპა. 1903 წელს მოხდა, წარმოგიდგენიათ, 1903 წელს. საუკუნის დასაწყისში რა ფაქტიურად, მე-20 საუკუნის. ხო და აი თითქმის 70 წლის მერე, მერე გავიგე ჩვენ ამის შესახებ. როდესაც მეცნიერებმა შემდეგ სპილიოლოგებმა დაიწყეს კვლავ მაგ მღვიმეებში შესვლა, მამონტის მღვიმეებს ეძახიან მაგას. მე მგონი კენტუკის შტატში არის ეს მღვიმეები. დაიწყეს ისევ მაგ მიმართულებით სიარული, რომ გაეგრძელებინათ გზა. მათ იცოდნენ, რომ ექსპედიცია არსებობდა და გაქრა უცებ, დაიღუპნენ. და წაასწრდნენ ისევ ამ ექსპედიციის ნაშთებს. იქ ძვლები იპოვნეს ადამიანების ისა და იპოვნეს ფოტოალბომი, რასაც ისინი სურათებს უგებდნენ იქ მოგზაურობის დროს. მე მინდა გითხრათ ერთი რამე. სენ გერის ექსპედიცია, აი წინას არ გეტყვით, რასაც თქვენ აქ ნახავთ და საერთოდ ცნობილი იყო ეგ, რომ ეს არ იქნება, ეხლა თქვენ უკვე მაგისთვის ზათახართ, ის ექსპედიცია, რომელსაც თითქოს შეახსია მიწისქვეშა სამყაროში. მიწისქვეშა სამყაროში ამ ექსპედიციამ არ შეახსია. მაგრამ მაგ ექსპედიციამ იპოვნა ის შესასვლელი, რომელსაც ღრმად მიყავს ძალიან დედამიწის ქერქში. გახსოვთ, მე თქვენ გეუბნებოდით, რომ დედამიწის ქერქში იმხელა ღვიმეებია და იმხელა სივრცეები, რომ სიცოცხლეს არის და ზოგიერთი ღვიმეები ბევრ პატარა ქვეყანაზე დიდია მეთქი. აი წარმოიდგინეთ ახლა ღვიმე, რომელიც დაიტევდა მაგალითად ნახევარ საქართველოსზე მეც, ხო? ახლა ნახევარ საქართველოსში ცოტა არის რაღაც ისეთები მდინარეები, წყლები, მცენარეები, ხო? აბა წარმოიდგინეთ, რომ იქ არის სიცოცხლე. ხო და აი ეს დოკუმენტური ფაქტებია, რაც იმ კაცმა გააკეთა. და როგორ მოძრაობდნენ ისინი, ახლა წარმოგიდგენიათ იმ დროს, ახლა სად იყო ისეთი ტექნიკა, ისეთი რაღაცეები, რომ ისე ჩქარა გაერბინათ ახლა ქერქი. მე კიდევ ვიმეორებ, მათ ვერ შეახსიეს მიწისქვეშა სამყარო, ანუ დედამიწის ქერქს ვერ გასდნენ. მაგრამ თვითონ ქერქში არსებული ისეთი რამეები იპოვნეს და დროთა განმავლობაში ჩადიოდნენ. ისინი ამოდიოდნენ კიდევაც ზევით, როცა შედიოდნენ ღვიმეებში, ბრუნდებოდნენ უკან. დიდი ხნის განმავლობაში მოძრაობდნენ ისინი და შიგნით. ახლა დეტალურად საითან უნდა ვიცოდე მე როგორ და რაფერ, მაგრამ აი სურათები, რასაც თქვენ ქვევით ნახავთ, აუცილებლად უნდა მოისმინოთ, არის დოკუმენტარული კადრები. კიდევ მინდა გითხრათ ხალხმა, რომ ეს ყველაფერი იმიტომ გაიხსნა, რომ კაცობრიობა აი დამიჯერეთ რა. მეც კიდევ აღარ მივედი იქამდე, რომ თქვა ანიკი და ანაკეთ. კაცობრიობა მალე იხილავს მიწისქვეშა სამყაროს.
ეს იქნება მათი გადარჩენის სამყარო. სამწუხაროდ მოხდება ისეც, რომ ვისაც არ ჯეროდა სასასწილოდ მიაჩნდა ეს საკითხები, ისინი ვერც იხილავენ, ეგ იქნება რა. მაგრამ მე კიდე გეუბნებით, კაცობრიობას შეიყვანენ არა ქერქში, არამედ პირდაპირ მიწისქვეშა სამყაროში. გაივლიან ადამიანები ქერქის სიგრძეს. იმიტომ რომ ქერქში ასე თუ ისე ცოტა არ იყოს არასასიამოვნო რაღაცეებია მომხდარი, თქვენ იცით ხო? აი ნავთობზეც რო გელაპარაკებოდით, რომ ის დედამიწის ქერქში ხო და იქ არის შექმნილი ეს ნავთობი, სადაც ხდება წარმოუდგენელი აფეთქებები, სადაც ხდება ხოლმე წარმოუდგენელი რაღაც რაღაცეები და საშიში რამეები. ერთი სიტყვით, ქვემოთ კომენტარში ახლა მე დავდებ ვიდეოს და მოისმინეთ. მშვენიერი ლექცია. რუსული ვინც არ იცის, იმათვის ცოტა უხერხული იქნება, მაგრამ ბევრს გესმის კარგად კომპიუტერი როგორ უნდა მოიქცეს, რომ ასე თუ ისე თავის ენაზე მოისმინოს ეს ლექცია. ეგ ცოტა არ არის სასიამოვნო ფაქტი, მაგრამ არა მაქვს საშუალება ახლა გადავთარგმნო. ისე დავდო, ვისაც აქვს მაგისი უნარი, როგორ უნდა გადათარგმნოს, მისთვისაც კარგი იქნება თუ თარგმნის და ისე მოისმენს. ვისაც მოსმენილი გათხოვ, კარგი. უბრალოდ მე იმიტომ მინდა მოისმინოს მათ, ვინც მე მომკვება, რომ დიდი ხანია მინდა დავდო ლექცია, რომელსაც ხან გადავიფიქრებ, ხან არ გადავიფიქრებ. ასე რომ ჯერ ეს ლექცია მოისმინეთ და შემდეგ მომავალი გვანახებს, დავდო თუ არა ის ლექცია, რომელზედაც მე ასე დიდხანს ვყოყმანობ. აბა თქვენ იცით.